მოდი რჩევა ვნახოთ, რომელიც უნდა გაითვალისწინო ამ ეტაპზე. არაფერი არ ჩაიფიქროთ, მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. მოდით ვნახოთ მგზავნილი. ამ ეტაპზე რა უნდა გაითვალისწინოთ? როგორი საყვარელი და ბავშვური ხართ. ნუ შეინახავთ გულში განცდებს. მნიშვნელოვანია გულახდელი საუბრები და საკუთარი ემოციების გამოხატვა. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბავშვური ხართ, ძალიან ღია ხართ, ძალიან გახსნილი ხართ, მაგრამ არ საუბრობთ. სხვანაირი ხართ, აბსოლუტურად ისეთი არა ხართ, როგორიც ჩანხართ, უბრალოდ არ საუბრობთ ამაზე. წარსულის ტკივილს მოერიდეთ. მოერიდეთ წარსულის ტკივილებს, ფიქრებს, რადგან ისინი ხელს გიშლიან ახალ ენერგიების მიღებაში, ახალ გზაში, ახალ ენერგიებში. ყურადღება მიაქციეთ საკუთარ შინაგან ხმას, ინტუიციას. სადღაც გადადის ბევრი თქვენგანი, ვინც უყურებს გაშლას, ან გამგზავრება მოდის, ან გადასვლა მოდის. ნუ ამას ინტუიციურად ვგრძნობთ, მიაქციეთ ინტუიციას ხმა, საერთოდ მიაქციეთ ყურადღება ინტუიციის ხმას. სწორად გიბიძგებს, ხედავ. უნდა ენდოთ საკუთარ ხმას. დაიცავი თავი უარყოფითი გავლენებისაგან აუცილებლად. აუცილებლად. დაიცავი თავი იმათგან, ვინც გეკონფლიქტებათ ასევე. ნუ ხდება ხოლმე ასე, ხო? ვიღაცასთან კონფლიქტებს ადამიანი. შეარჩიე აუცილებლად გარემო, შეარჩიე ადამიანები, რომლებიც გაძლევენ სიმშვიდეს, ძალას და არა ისეთები, რომლებიც რაღაცას გეჩხუბებიან სულ, საკვედურებით ხვდებით, როგორი არასწორი ხარ და ასე შემდეგ. ესეთები არ გჭირდებათ არავინ. გჭირდებიან ადამიანები, რომლებიც გაძლევენ სიმშვიდეს და ძალას. კი, კიდევ რა უნდა იცოდეთ? რაღაცა ჩანაფიქრი გაქვთ აქ სავარაუდოდ. შესაძლოა დღეს არ არა გაქვთ ჩაფიქრებული, მაგრამ საერთოდ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში სიფრთხილით, მაგრამ გაბედულად გააკეთეთ ნაბიჯი ცვლილებებისკენ. რაღაცა ძალიან კარგი ახალი გაიხსნება თქვენს ცხოვრებაში, რაღაცა ძალიან კარგი დადებითი. უნდა იცხოვროთ გულით და არა შიშით და თქვენ შიშებით ცხოვრობთ. აი, რომ ასე მოხდეს, აი ისე რომ მოხდეს, ხვდებით? არა, არ შეიძლება. თქვენს წინ არის ტრანსფორმაციები, თქვენს წინ ხართ თქვენ იმპერატორის არკანში. ახალი შესაძლებლობები, მეგობრებო, თქვენს წინ მოდის და არ შეუშინდეთ მათ, იმიტომ რომ რაღაცა გლობალურია პაუზების შემდეგ. რაღაცა ძალიან გლობალურია. ძალიან ტრანსფორმაციის შემდეგ ძალიან გლობალური ცვლილებებია.